Многопрево. Рагансхваба ситყვებს ტი ტიბე და ტიბია შორის. სამივე ერთნობა როგორც შენ. Ну что, интересно? Тогда погнали. Шен, а ну ты. Выканеть машин, доდესაც მიумартаут Ахлобелს ან Танатоლს. Магалитат შენ дгахар. Ты стоишь. Шен укуреб. Шен микуреб. Ты смотришь. ты смотришь ты смотришь на меня меня миvarphi shen fikrop to ara ti dumayesh ili net shen zlierichar ты сильный холо тебе გამოიყენება rodezas gadatsem ra i mes akhlobels тебе ратом хар эсети kmaopili shen gachukhes gemi тебе подарили корабль kad mogtses тебе пиридили ანუ ყველაფერი რაც გადმოცემას, მიცემას შეეხება, ამობთ цიბე. კი, კი, რა თქმა უნდა, მომცეს. Да, да, мне подарили, мне дали, мне передали. Да, да. Аба родис გამოიყენება цიბა. Тара цიბე. Машин роდესაც ზემოქმედებთ სხვა ადამიანზე. რაღაცას უშებთ. მაგალითად მე შენ დაგარტყი, იציბე აudaril. კი, წიბე აudaril. ან მე შენ გაკოცე. იציბე აწელავალ. ნახეთ, ახლობელზე ზემოქმედება მოახდინეთ. და შევაჯამოთ შენ გიყვარს მოგზაურობა. ამიტომ შენ გჩუქნი საგზურს, იმიტომ რომ მე შენ მიყვარხარ. აბა, თქვათ, ტი Любишь путешествовать? Я тебе дарю путёвку, потому что я тебя, тебя люблю. Мეგობრებო, იმოგზაურეთ, გაიცანით ადამიანები, ახალი natsnobebi გეყოლებათ და თუ თანატოლი იქნება ვინმე, უთხარით: "Ти, тебе, тебя". Аבוד კონცით. მეგობრებო, მე ზოგჯერ ქთავაზობთ აუდიო კურს, ჩვენს აუდიო კურს. ეხლა მინდა გითხრათ, რატომ ვაკეთებ ამას, ხო? გამიზეზათ მოკლედ თუ ადამიანი არცხოვობს იმ ქვეყანაში, სადაც 70% საუბრობენ იმ ენაზე, ხო, მაგალითად, ნუ რუსეთში 80%, ყაზახეთში 90% საუბრობს, უკრაინაში 90% საუბრობს, უზბეკეთში 50, საქართველოს 50-ზე ჩამოვიდა უკვე სტატიკით, პოლონეთში 30%, აზერბაიჯანში 50-60% ну, თუ არ საუბრობ 70%-ზე მეტ პროცენტიან ქვეყანაში, თუ არ ხარ, ხო, მაშინ алапараკების, ანუ აქცენტოთ საუბრის შანსი ძალიან დაბალია. ეხლა საქართველოში ჩვენ ვართ 50%-იანი, 50% საუბრობს და ისიც ყოველდღე არ გასაუბრება, მიხვდით? ანუ ვერ იპოვით ადამიანებს, ვინც ყოველდღე გასაუბრება რუსულად, ხო, ან ინგლისურად მაგალითად, ხო? ამიტომაც Meg taua sobt am, audiokurs. am audiokurs audio kurs. Am audio kursshi aris bevri audio musesmeni, romelic gitsulis ai realur urtiertobas. Nu აი სრული შეცვლა არის, რა თქმა უნდა ჯობია ცხოვრობდე უცხოეთში, ეხლა ცხოვრობდე ყაზახეთში, სადაც გესმის რუსული 80%, ხო? ანუ მთელი დღის განმავლობაში სულ ყაზახუტან ერთად რუსული გესმის, 80% გესმის რუსული, 20% ყაზახური, ხო? ანუ მალია ალაპარაკდები ესეთ ქვეყანაში, მაგრამ ეს აუდიოები, ხო, იძლევა იმის საშუალებას, რომ შენ усмино титкос ისევ რუსულენოვან ხალხს აპაუზო ერთი დაიგივეს უსმინო იმეორო და ესი ავტომატურად გიჭდება და ეს არის ესეთი ნუ შემცვლელი რეალური ურთიერთობის ну что увидимся в следующем видео